Sodis uprosis shemdegi praza isev paruli kameristvis iqo natkvami. Prokuraturamats es praza gamoiqena. Amorisqulia. Amelo ikshewa. Igamasa moxteba. Sheba vugatsa moqtes. Ai meli metki eravshebit. Amas qora valis unutsa. Valinu nu amaze un chimiqeto. Amaze ara vart bavshebi, amaze absolutuat zustat mesmis, razets aris sauvari da rogorc aris. Ez ari ert-ert'i sashioneba. Teksti falsifitsirebuli, იგი ისე დამონტაჟებული, თითქოს პატარკაციშვილი ძალადობრივ გეგმას ეთანხმებოდა. Პროკურატურამ ეს დიალოგი ორი სხვადასხვა კონტექსტიდან ამოგლეჯილი ფრაზით შექმნა. Სინამდვილეში პატარკაციშვილმა უპასუხა: გამორიცხულია და მე რო იქშევა, იმასა მოხდება. შეიძლება ვიღაცა მომდეს. აი მელი მეთქი ერავშებით, ამას რა ვალის უნდა. მაგრამ ნუ ამაზე რომ ჩვენიყეთო. შეიძლება იმ რაღაც ფანტაზიები აღმოჩნდეს რა კონკრეტულად საუბარია იმაზე რომ შეიძლება შეგვიძლია იმაზე რომ პასუხისმგებლობას ვერავინ სრულ ჩანაწერში ჩანს, რომ პატარკაციშვილი კოდუას ძალადობაზე არ უთანხმდება. პირიქით, თვითონ კოდუა ანვითარებდა შინაგან საქმეთა მინისტრის აყვანის მძაფრ სცენებს და პატარკაციშვილისგან მის მიერ პროვოცირებულ გაგრძელებას ელოდა. შეიძლება ჯარი გამოვიდეს, ეს მეტყვა და იგი 1000-ზე გამოიყარა შეერაებული მეთქი, მოვიდა, მომაკერა ხალხი რა, მე ვარ იმასა მეტყვი. ვაყა იყოს და მეთქი რაშვებით. სულ და სულ. ამ ფრაზებზე კი პატარკაციშვილი კონკრეტულად და ნათლად რეაგირებს. ეს უკვე არის საქართველოს დაბრუნება თავიდანაც. ბარეთ ამის დაშვება შეუძლებელი. ამის დაშვება არის. Თუმცა პროკურატურამ, რომელსაც კანონი ავალდებულებს მიუკერძოებელ და ობიექტურ გამოძიებას, პატარკაციშვილის ეს ფრაზები არ გამოაქვეყნა. Პროკურატურამ არ გამოაქვეყნა ფარული ჩანაწერის არც ერთი ფრაზა, სადაც პატარკაციშვილი ხაზგასმით მიანიშნებს, რომ შეთანხმება ჯერ არ შემდგარა. ამის მე ყველაფრის დავაგების საშუალება მაქვს. Da, მე მჭირდება ალბათ ერთი ორი სამი ფრაზა, რომ აბსოლუტურად დავალაგოს ყველაფერი. Გაღალბების თვალსაჩინო ნიმუშია პროკურატურის მიერ გავრცელებული ჩანაწერის ის მონაკვეთი, სადაც პატარკაციშვილი თავის რუსულ ბეკგრაუნდზე და სროლაზე ლაპარაკობს. მე საქართველოში ვარ, ესეთი ბუნჯელა, ბაბუა, ის რა და ჩემი ბეკგრაუნდი იგი თან რუსეთში. მეჯერ ბასლოაციანა ეს. Უფრო მზაფრე აღმოჩნდა ქართული ბეჭდური მედიის წარმოდგენები პატარკაციშვილის რუსულ ბეკგრაუნდზე და დაიბეჭდა: ჩემი ბეკგრაუნდი იკითხონ რუსეთში, მე ჯერ გასროლაც არ დამბიწყებია. სინამდვილეში ფარულ ჩანაწერში რუსული ბეკგრაუნდის და გასროლის თემა ერთმანეთს არ უკავშირდება. უფრო მეტიც, ეს თემები სრულიად განსხვავებულ კონტექსტებშია. მე კაცი არ დამბიწყებია არასოდეს და არასოდეს. არასოდეს პირველ ომი არ დამბიწყებია და არ დამბიწყებია. Ne, საქართველოში ვარ, ესეთი ბუნჯელა, ბაბუა, ის რა და ჩემი ბეკგრაუნდი იკითხონ რუსეთში. რაც მე ცოტა შემოიერთეს. Და მის მიერ როგორც კაც და მიოცინი, როდესაც დაუპირისპირდა ერთმანეთში და ერთმანეთში პუტინი, გააგზავნა მერეზოვსკის და ხალხი და უთხრა რომ მომიდეს ეს რაღაცა, ეს და მიოცინის ანგარიში მომხსენება რა. ყოველი ეს ბაგრის შეერება მათ კონდეს. და იმას ვერ აუხსნის ესე. Სროლასთან დაკავშირებული თემა კი ბეკგრაუნდის თემისგან საკმაოდ მოშორებულ ადგილზეა. ამ დროს პატარკაციშვილი ქართულ მედიაში არსებულ დაპირისპირებებს ელაპარაკობდა. მაიმუნ შეიძლება გეომოდი აფამდე აღარ იარსებებს. შენ ომი არ იცი რა. ომი თუ გინდა არ ნახე. დარეკოს ხალები რა გაუკეთა იმას რა ქვია პრიმატოს და ლუშკოს. აი ომი იყო ის. მე მაგეთმა რაც გააკეთეს მე უცხარი შეუცვალე მე ორი აბო იმ და ხარჯიც. ჩემს ხო? მე ბასლოაციანა ეს პროკურატურამ ამ ჩანაწერის ერთ ფრაზას სრულიად განსხვავებული კონტექსტიდან მეორე ფრაზა მიაბა და გამოვიდა. მე საქართველოში ვარ, ესეთი ბუნჯელა, ბაბუა, ის რა და ჩემი ბეკგრაუნდი იკითხონ რუსეთში. მე ჯერ ბასლოაციანა ეს.
როგორ აპირებდა პატარკაჩული სახელმწიფო გადატრიალების განხორციელებას პრეზიდენტობის კანდიდატმა საკუთარი გეგმები ლონდონში სოდის უფროს გაუმჟღავნა. Ეს საქართველოსი ვარ აი ასეთი ბუნჩულა ბაბუა ვის რა და ჩემი ბეკგრაუნდი იგი თუ რუსეთში. ძაც მე ცოტა შემოაერეთ. შეფასებები თბილისში. Ესე შეგურერის ფასადზე ზალბუმ უდუმაშულთან დიმიტრი ობოლაძესთან და დიანა ჯოჯოასთან ერთად. Modern ertsats gamobashi kurieris muni dgis mtavari temebisa da molunebis chesagab sagamshudobis. Ra reaktsiebi moqva Badri Patarkatsishvili shtabshi prokuraturis mier gavtselebul audio chanitsers. Aris tora Badri Patarkatsishvili sakhamtsipo gadatrialebis damkvatri politikuri shepasebebi ramdenime tsutshi. Bunchula Babuis kriminaluri gegmebi audio chanatseri romelis dgis shokis tolpasi iqo prezidentobis kandidatis sodis khamtsvanats sakhamtsipo gadatrialebis sul gegmas atsnobs israts kveqanashi 6 yanvars unda moqdariqo patarkatchus uke gatserili khonda kuchebshi areulobis datsqebastan ertad chinagan sakmeta ministris ganeitraleba dapatimreba da saqiroebis shemtkhovashi likvidatsiats realot u aviqot ra ik sheleba ragatsa moqtes gartuldeba gartuldeba shekhla shen khonoxis khonda imas abo ministrios ai არაფერი ნორმო თქვა და შეიძლება შეიძლება ტყვია მოხდეს მინისტრ რა ან ფიხში მოხდეს რა რუსეთული გوار მოგტება ამის იმას ვიძლები გარანტიას თქვა და რა მაგრამ დაცვა არის ერთი 7-8 კაცი ისეთი იმის არ გაჩერდება გამორიცხულია და მე რო იქ შევარ იქ რაღაცა მოხდება შეიძლება ვიღაცა მოხდეს აი მე მეთქი ერავშები თქვა ამას რა ვალერი მო ნუ ამაზე უნდა ჩვენ ვიღეთო ამაზე არა ვართ ბავშვები, ამაზე აბსოლუტურად ზუსტად მესმის, რაზეც არის საუბარი და როგორც არის. ეს არის ერთადერთი საშუალება. ნუ აჩვენო იმას ზალ, ხო, სხვა საშუალება არ არის რა. როცა ახლა შენ იმას 10 კაცი და 20 კაცია და შენ რო იმას 200 კაც დაუყენები იქ. დამთავრებული ამბავი ახლა გიჟები ხო არ არის კაცო. ის მინისტრი ეტყვის თვითონ რომ ბიჭებო გაჩერდეთ. პატრი პატარკაციშვილი კოდუას არწმუნებს რომ მას ასეთი პრობლემების მოგვარება კარგად შეუძლია. ეს საქართველოსი ვარ აი ასეთი ბუნჩულა ბაბუა ვის რა და ჩემი ბეკგრაუნდი იგი თუ რუსეთში რა ძაც მე ცოტა შემოაერეთ მიცნო მეჯერ გასულაც კი არ დამეწყია ამიტომ მე გიორგი კაპულაძე საუბრობს პირდაპირ ეთერში ბადრი პატარკაციშვილის შტაბში ყურადღებით უსმენდნენ გენერალ პროკურატურის მიერ გავრცელებულ ამ აუდიო ჩანაწერს თავიდან ბოლომდე მოისმინეს, თუმცა მათ რა თქმა უნდა არ დაიჯერეს ის, რომ ეს ნამდვილი იყო, საუბრობდნენ იმაზე, რომ ეს არის მონტაჟი, თუმცა რაც ჟურნალისტებმა იქ შევნიშნეთ, იყო ის, რომ ბადრი პატარკაციშვილის შტაბის წევრებში ამან გარკვეული დაბნეულობა შეიტანა. Прокуратурის ჩანაწერ შტაბში არავინ ელოდა, ისინი დილიდან კომპრომატების დადებას თავად გეგმავდნენ. 5 საათისთვის ჟურნალისტებს ლონდონიდან ჩამოტანილი აუდიო და ვიდეო ჩანაწერის მათეული ვერსია შესთავაზეს. შტაბის სწორედ ამ ქმედების შემდეგ გადაწყვიტა პროკურატურამ პატარკაციშვილი კოდუას საუბრის ჩანაწერის გამოქვეყნება. ჩვენ არ ვაპირებდით აღნიშნული აუდიო ჩანაწერის ამ ეტაპზე გამოქვეყნებას, ვინაიდან საქმე გვაქვს წინასაარჩევნო კამპანიასთან და განსაკუთრებით სენსიტიურია ყველა ის საკითხი, რომელიც ხმიანდება და ამიტომაც ვიკავებდით თავს, თუმცა რაკიღა პატარკაციშვილის შტაბმა თვითონ ასე ვთქვათ დაიწყო მასალების დავრცელება და ჩვენ ამის შესახებ ინფორმაცია გვაქვს, ამიტომ ჩვენც ბუნებრივია ვაქვეყნებთ იმ მასალას, რომელიც ჩვენ ხელთ არის. პატარკაციშვილისა და კოდუას საუბრის გამოქვეყნების შემდეგ განცხადებებს უმრავლესობის წევრებიც აკეთებენ პარლამენტში იმყოფება ნატა მახულაძე, რომელსაც ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ. ნატა, რას აცხადებენ დეპუტატები? დიახ, პირველი კომენტარები გაკეთა მართველი პარტიის მხრიდან. უმრავლესობა ამბობს, რომ ამ ვიდეო ჩანაწერით ნათლად დასტურდება, რომ ბადრი პატარკაციშვილს ჰქონდა დაგეგმილი საქართველოსში სახელმწიფო გადატრიალება, სწორედ ის იყო დამკვეთი. აქედან გამომდინარე, მართველი პარტია იმედოვნებს, რომ ძიება გაგრძელდება და დაიჯერება ყველა ის პიროვნება, ვინც პატარკაციშვილის სქემაში მონაწილეობდა. მან თქვა პირდაპირ, რომ მე ბუნჩულა ვარ მარტო საქართველოში და რუსეთში როგორიც ვიყავი, ეს მოიკითხონ. ზუსტად ვიცით, ბატონო არკედი, როგორიც იყავით, იყავით მკვლელი, ნაძირალა, რომელიც ფულის გულისთვის ნებისმიერ ამას გააკეთებდით და იყადრებდით ისე, როგორც ცდილობთ ახლა მოიქცეთ საქართველოში. ორსანს თქვენთვის საქართველოში ბუნჩულობის პერიოდი ამოიწურა უკვე. მაგრამ განსხვავებით ელცინის ხელისუფლებისაგან, დღევანდელი საქართველოს ხელისუფლება ამ თარეს არ დაუშვებს, ბუნებრივია, ამიტომ ყველა შეუძლია იყოს შვიდად.
Da, Londonul, mă lăpară că e biscandelul, iau de ce înțeleg, ce să crep sau bare, că gardzel de ba, ar ce mai studie și omel scurești, da, sule, bistan, da, aici treba, mai am decât eu, ahot, au vizit, umre, să crep sau gros, pe da, pe retrăși, eu, ahot, vizit. Sagam, am șuit, obi s-a dris, da, alba, taramar, tot dris, tavari, praza, me, sa cartolo și var, bunciula, babua, ruseci, it honce mi background, i s-a dat me, sota, swana, irat, mi s-nove, meger, cats, rolatski, ardamitski, iar.